უნიკალური არქეოლოგიური აღმოჩენა აწყურში არქეოლოგებმა აწყურის ღმრთისმშობლის მიძინების სახელობის ეზოში ახალი მცირე ზომის ტაძარს მიაკვლიეს. სპეციალისტების განცხადებით ახალ აღმოჩენილი ტაძარი შესაძლოა თავად აწყურის ისტორიულ კომპლექსზე ადრეული საუკუნეებით თარიღდებოდეს. მანუჩარ გოგოლაური და გიზო ლომიძე დეტალებით. აწყურის ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძართან მიმდინარე არქეოლოგიური გათხრების შედეგად არქეოლოგებმა გარე პერიმეტრზე მცირე ზომის ახალი ტაძარი აღმოაჩინეს. როგორც ექსპედიციის ორგანიზატორები აცხადებენ, ის დაახლოებით მე-19 საუკუნეებით თარიღდება. გათხრების შედეგად აღმოჩენილ მრავალ სამარხთან ერთად ნაპოვნია ძველი ასომთავრული წარწერაც, რომელზეც მეცნიერების თქმით სავარაუდოდ ერთ-ერთი აწყურელი ეპისკოპოსია მოხსენებული. შეიწყალე გ.ე. დაქარაგმებულია ეპისკოპოსი მირიანის ძე. თავისთავად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რაღაც ახალი უცნობი ეპისკოპოსის, სასაკვირველია ამ აწყურის ეპისკოპოსის სახელი გამოვლინდა. მიმართულება ხედავთ, ის ეკლესია არის სხვა მიმართულებით, ეს არის ცოტა სამხრეთისკენ გადმოწეული. ესე იგი ამ ორ ნაგებობას შორის არ არის ესეთი პირდაპირი კონტაქტი. ეს არის რაღაცა სხვა ეკლესიის კედელია. ეს არის კანონით გათვალისწინებული სავალდებულო სამუშაოები, რომლის პროცესშიც კათედრალის ინტერიერში გამოვლინდა კათედრალის მშენებლობაზე ძველი რამოდენიმე ნაგებობის ნაშთი. ყველა ნაშთი გამოკვლეულია, დაფიქსირებულია ისინი სათანადო. დღევანდელი აღმოჩენა არქეოლოგებთან ერთად საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელმა ნიკოლოზ ანთიძემაც მოინახულა. სააგენტოს დირექტორის განცხადებით, ეს აღმოჩენა მათ სამომავლოდ იმ ეპოქის ზუსტად გარკვევაში დაეხმარება, რომელსაც აწყურის ტაძარი განეკუთვნება. არის უმნიშვნელოვანესი პირველ რიგში თვითონ ამ ტაძრის და ამ ტერიტორიის ასე ვთქვათ თარიღების დაზუსტების მიზნით, განაშენიანების ინტენსივობის დადგენის მიზნით, თუ როგორი განაშენიანება იყო და რა ყველაზე მთავარია, ჩვენ ამ რეაბილიტაციის პროცესში ეს ადგილი გათვალისწინებული იქნება როგორც ტერიტორიის კეთილმოწყობის თვალსაზრისით, თუ რა სიძველეს ნახავს ადამიანი აქრო შემოვა. აწყურის ტაძარზე უკვე რამოდენიმე კვირა არქეოლოგიური გათხრები მიმდინარეობს. სახელმწიფო კულტურის სამინისტროსთან ერთად სპეციალური პროექტი შეიმუშავა, რომელიც აწყურის ტაძრის სრულ რეაბილიტაციას ითვალისწინებს. პროექტში სახელმწიფოსთან ერთად კერძო სექტორიცაა ჩართული. სარეაბილიტაციო სამუშაოებს ქართულ ჯგუფი დააფინანსებს. ეს დიდი ტაძარი საოცრად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამ დიდ ტაძრის კედლებში დიდი ხნის განმავლობაში იყო დაბზანებული აწყურის ღვთისმშობლის ხატი. ეს ხატი, რომელიც ანდრია პირველწოდებულმა ჩამოაბზანა და განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ძალიანაც აწყურის თემას, რადგან ეს არის მთელი საქართველოსთვის განმაპირობებელი საქართველოს დამოუკიდებლობისა, ეკლესიის დამოუკიდებლობისა. არქეოლოგიური სამუშაოები კიდევ რამდენიმე თვე გაგრძელდება. მომავალ წელს კი აღდგენითი სამუშაოები დაიწყება, რომლის დასრულების შემდეგ აწყურის ტაძარს პირვანდელი სახე დაუბრუნდება.